Predicatorii. Cleveland-ის შტატის Case's University მსოფლიოში პირველი სასწავლო დაწესებულებაა, რომელიც კომპანია Microsoft-ის ვირტუალური რეალობის სათვალის HoloLens-ის გამოყენებას საგანმანათლებლო მიზნებისათვის გეგმავს. Სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტები ვიზუალურ მასალას ნაცვლად სახელმძღვანელოებისა ვირტუალური გამოსახულებების სახით იხილავენ. Მაგალითად, შეისწავლიან ადამიანის შინაგან აგებულებას. Ამასთანავე შეძლებენ ცალკეული ორგანოების გადიდებასა და მათ დათვალიერებას სასურველი კუთხიდან. Კომპანია Microsoft-მა ვიდეო ჰოსტინგ YouTube-ზე ხსენებული იდეის ამსახველი ვიდეო გამოაქვეყნა, სადაც ნათლად ჩანს ახალი კონცეფციის პერსპექტივები. Დამოუკიდებელმა სტუდია Sesibot-მა ახალი პროექტი Fragments of Him დაანონსა. Პროექტის ავტორების თქმით, თამაში ერთგვარ ინტერაქტიულ დრამას წარმოადგენს და კინემატოგრაფიული პრინციპითაა შექმნილი. Თავარი გმირი უილის სულია, რომელიც ახლობლებს მისი მოულოდნელი გარდაცვალებით გამოწვეული ტკივილის შემსუბუქებაში ეხმარება. Персонажи საუკეთესო მეგობრის შეყვარებულისა და ბებიის ტვინში აღწევს და მასთან დაკავშირებულ სასიამოვნო მოგონებების გაღვიძებას ცდილობს. Ჰოლანდიური კომპანია Sesibot-ი თამაშის საბოლოო ვერსიას 2016 წელს გამოუშვებს და თავსებადი იქნება Xbox 1-ის კონსოლებთან. Video hosting YouTube-ზე გამოქვეყნდა საერთაშორისო საავტომობილო ფედერაციის მიერ ლიცენზირებული ვიდეო თამაშის Formula 1 2015-ის საბოლოო ტრეილერი. Კომპანია Codemasters-ის წარმომადგენელთა თქმით, წარმოდგენილი ვიდეო ნათლად მეტყველებს თუ როგორ გაუმჯობესს თამაშის ხარისხი Ego 3-ის სისტემამ. Ამ ახალი ტექნოლოგიის წყალობით გამოსახულება რეალურ ტელეტრანსლაციას ჰგავს. Გარდა ამისა, შესაძლებელი გახდა თამაშის პროცესის ხმოვანი ბრძანებებით მართვა Kinect-ისა და PlayStation კამერის კონტროლერების დახმარებით. Წინა სერიებისგან განსხვავებით Formula 1 2015 ითვალისწინებს პროფესიონალურ რეჟიმს Pro Seasons. გამოცდილმა გეიმერებმა სეზონური შეჯიბრებები ინდიკატორის გამოყენების გარეშე უნდა ჩაატარონ. Comunicatorii.